ეთერში ახალი 9-ზე განვრცობთ რამუშებას. ბოლნისიდან თბილისის მიმართულებით სამარშუტო ტაქსებით გადაადგილება დილიდან შეუძლებელი იყო. მიზეზი ის გაფრთხილება გახდა, რომელიც მძღოლებმა ადგილობრივი მუნიციპალიტეტისგან მიიღეს. ქართული ოცნების დმანისის ორგანიზაციის თავმჯდომარე ბარბაქაძე შეზღუდვას 27 მაისს დაგეგმილ აქციას უკავშირებს. ბოლნისის მუნიციპალიტეტიდან თბილისის მიმართულებით სამარშუტო ტაქსების გადაადგილება დილიდან შეუძლებელი იყო. მიზეზი ის გაფრთხილება გახდა, რომელიც მძღოლებმა ადგილობრივი მუნიციპალიტეტისგან მიიღეს. აკრძალვის შესახებ საუბრობს ბოლნისის ერთ-ერთი სადგურის კოორდინატორი, რომელმაც ვინაობის გამხელა არის სურვა. რომ მოვიდნენ მარშუტკის მძღოლები მითხრეს, რომ ესა, რა ქვია, გაგვაფრთხილესო, სახლებში დაიარესო ჩვენთან და გაგვაფრთხილესო, რომ ხვალ არც ერთი არ წახვალთო. ხვალიდან დღეზე გამაფრთხილეს კიდე, რომ საერთოდ არც ერთი მარშუტკა, არც ერთი არც დილის, არც აღმოს რეისი არ გაკეთდებაო. შაბათკვირას დასვენება ურჩეს დმანისში მომუშავე მიკროავტობუსის მძღოლებსაც. ტენდერში გამარჯვებული შეფასეს დირექტორი აცხადებს, რომ აკრძალვასთან დაკავშირებით გაფრთხილება არავისგან მიუღია. მისი თქმით, სამარშუტო ტაქსებს დღეს დადგენილი განრიგით უნდა ემუშავათ. მე გაფრთხილება ჯერერთი არავისგან არ ვიღებ. საერთოდ ისეთი პიროვნება ვარ. აი, ვიღაცამ რო გამაფრთხილოს, მაშინ ის უნდა შევასრულო, ვინც მაფრთხილებს. როგორც მგზავრები ამბობენ, ტრანსპორტის გამოჩენას მთელი დღის განმავლობაში ელოდნენ. დილას გამოვედი 10 საათი იყო სახლიდან და რო ჩამოვედი ვიკითხე ხალხი იდგა იქ გაჩერებასთან და შევეკითხე რა თუ არის თქო ტრანსპორტი და არა ვარ იქნებაო გადაკეტილიო თბილისში არ უშვებენო. შეზღუდვას 27 მაისს დაგეგმილ აქციას უკავშირებს ქართული ოცნების დმანისის ორგანიზაციის თავმჯდომარე გოგიტა ბარბაქაძე. როგორც ყოველთვის ცდილობენ ხალხის დაშინებას, შეშინებას, რაც თავის შედეგს გამოიღებს და ოქტომბერში ყველა თავის სათქმელს და სიტყვას. ლიბერალის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, კახეთის ზოგიერთი რაიონიდან თბილისის მიმართულებით 28 მაისის ჩათვლით სამარშუტო ტაქსები არ იმოძრავებს, რადგან მძღოლებმა შესაბამისი გაფრთხილება პოლიციის ადგილობრივი სამმართველოებიდან მიიღეს.